სასწავლოწლის დაწყებასთან დაკავშირებით პირველ კურსელებს ივენთ ჰოლში წვეულება მოუწყო. პირველ კურსელი სტუდენტების რიცხვი წელს კავკასიის უნივერსიტეტში საგრძნობლად გაიზარდა. Sul 695 აბიტურიენტმა ჩააბარა კავკასიის 4 სხვადასხვა სკოლაში. Უნივერსიტეტმა სტუდენტებს საჩუქრებიც გადასცა. Ყველაზე მაგარი მიღება ჰქონდა მოუდა საერთო ჯამში 9 სტუდენტი თავის მაგისტრის და დოქტორატურის ჩათვლით. Ძალიან მაგარი ბავშვები არიან, ძალიან მაგარი ნაკადი არის და ძალიან ბედნიერი ვარ, თუ ესეთი კარგი თაობა ეძლევა ამ ქვეყანას და ამათია ეს ქვეყანა. Დღევანდელი საღამო ეძღვნება იმ პირველ კურსელებს, რომლებმაც აირჩიეს ჩვენი უნივერსიტეტი, კავკასიის უნივერსიტეტი და ჩააბარეს დღეს ამ უნივერსიტეტში. Დღევანდელი საღამო, დღევანდელ საღამოს რაც შეეხება კი, დღეს იქნება დაუვიწყარი საღამო ყველა პირველ კურსელისთვის. Ძალიან კაი არ მოეწყოს ეს საღამო, იმიტომ რომ ეს კარგი შესაძლებლობა სხვაზე თავი